აფხაზეთიდან დევნილი მერი სისაური 202 უსინათლო ბავშვთა სკოლაში სწავლობს. ორივე თვალის ნერვის ატროფია და ვოლფრამის სინდრომი, ანუ შაქრიანი და უშაქრო დიაბეტი მას 2 წლის წინ დაუდგინეს. სკოლაში ყოველდილით დედასთან ერთად დადის, რადგან გარემო ადაპტირებული არ არის და მარტო სიარული უჭირს. ამბობს, რომ თავს საზოგადოებისგან გარიყულად გრძნობს. ვაწყდები პრობლემას, რაც უსიამოვნოა ძალიან, ანუ ხალხს უჭირს ჩვენი მიღება. მიღება როგორ, ანუ ზოგი რას იძახის, ანუ ზოგი ილანძღება, ზოგს მეცოდვებით, უნდა მიგვიყვნენ ჩვეულებრივად, არანაირი სიცოდვილი. გარემო არ არის ადაპტირებული, მარტო ვერ გადავადგილდებით. სკოლამდე სამარშრუტო ტაქსით მგზავრობა ფასიანია, ამიტომ დედაშვილს უფასოდ მგზავრობისთვის ლილოს დასახლებიდან ავლაბრამდე 2 ავტობუსის გამოცვლა უწევს. ერთ ოთახში შეხიზნული 8-სულიანი ოჯახის შემოსავალი, დევნილთა დახმარება და მერისთვის დანიშნული 100 ლარიანი პენსია. საყოველთაო დაზღვევა კი აუცილებელ ძვირადღირებულ მედიკამენტებს და მკურნალობის ხარჯებს არანასხაურებს. ჯანდაცვის მხრიდან გვჭირდება ზედმეტად ყურადღება. თუ კი მიგვიღებს მინისტრი ჩვენი და მოგვისმენს ჩვენი მდგომარეობას და არა ისე სხვისგან მოწვდილ რამეს, ვიყავით მისული და გვითხრეს, ვიუარყვეს, რომ არა, ჯერ არ არის მინისტრის მიღებაო და მე ამ უსინათლო ბავშვით ვიარე და დაუბრუნდი რამოდენიმეჯერ. მერი სისაურის მსგავსად პრობლემები საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დევნილ არაერთ ქალბატონს აქვს. ამაზე საუბრობს კვლევა, რომელიც სახალხო დამცველის აპარატმა გაეროსთან ერთად ჩაატარა. სახალხო დამცველი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დევნილი ქალების სამმაგ დისკრიმინაციაზე საუბრობს. ისინი რეალურად არიან სამმაგი დისკრიმინაციის მსხვერპლი, როგორც ქალები, როგორც შეზღუდულების მქონე პირები და როგორც დევნილები. მნიშვნელოვანი არის, რომ ხელისუფლებამ გარკვეული პროგრამები დაიწყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალების და ასევე დევნილების მიმართ. ნებისმიერ დღეს, ნებისმიერ დროს, როცა დაუკავშირდებიან ჩვეულებრივად ღებულობთ ხალხს და მიმდინარეობს მათთვის საჭირო საკითხებზე პასუხის გაცემა. ტოლვილთა და განსახლების სამინისტროს საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე იძულებით გადაადგილებული პირების, მათ შორის ქალების ზუსტი მონაცემები არ აქვს. ეტლებითა და სხვა საჭირო ნივთებით მათ უზრუნველყოფას რეგიონებში ახორციელებს. თბილისში კი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე დევნილების მხოლოდ ადაპტირებული საცხოვრებელი გარემოთი უზრუნველყოფა ხდება და ისიც ეტაპობრივად. საცხოვრებელ სახლებთან მიმართებაში დღესდღეობით, რასაც სამინისტრო დღეს მუდმივ მფლობელობაში გადასცემს დევნილებს, არის შექმნილი ყველა ის პირობა უნდა შეზღუდული დევნილებისათვის, რომ მათი ადაპტაცია და განსახლება იყოს მათთვის კომფორტული. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დევნილების პრობლემებზე ჯანდაცვის სამინისტროც მუშაობს. 2013 წლის დეკემბერში მოხდა გაეროს კონვენციის რატიფიცირება და შესაბამისად მასთან მიმართებაში დაიწერა სამოქმედო გეგმა, სადაც განსაზღვრულია სხვადასხვა ასპექტები. აფხაზეთიდან დევნილი 18 წლის მერი სისაურის სურვილია თავი საზოგადოების სრულფასოვან წევრად იგრძნოს. ამიტომ ცდილობს იცოდეს ყველაფერი ის, რაც სხვამაც იცის და რაც ადამიანებთან დაახლოებს, მაგალითად ფორტეპიანოზე დაკვრა. მას კიდევ ერთი სურვილი აქვს, ფორტეპიანო, რომელიც ბნელი დღეების გაფერადებაში დაეხმარება.